21 ოქტომბრის ღამის 9 საათზე მრგვალბახში, მანანა სურმავას მონოსპექტაკლში, ანტუან სენტ-ეგზიუპერის პატარა უფლისწული გაცოცხლდა. Მე შირაქ იწყებდი მსაუბრს და ისინი კმაყოფილი იყვნენ, რომ ჩემი თანაგონიერი ადამიანი დაისმის, მაგრამ ცხოვრობ შეიძლება სახიობა მანანა სურმავამ ამჯერად ღიაცის ქვეშ ითამაშა. მის რეპერტუარში ეგზიუპერის პატარა უფლისწული ჯერ კიდევ თბილისის ომის დროს დაიბადა და შემდეგ ის მაყურებელმა ტელესპექტაკლის სახით მიიღო, მის დანარჩენ 7 ტელესპექტაკლთან ერთად. ღიაცის ქვეშ დეკორაციების, ხმისა და განათების დაყენება გაცილებით ძნელი აღმოჩნდა. თამაში კი ორმაგად რთული იყო. მოკლედი არა, იარე, ნაირ-ნაირ ცნობს და ბოლოს ღიაცის ქვეშ ამოყავით არ. როგორ გრძნობდი? თავშებო გადი. აბა ხე. რო როგორ გრძნობდი თავს აი ამ ახალ სცენაზე? ძალიან უჩვეულოდ. რო გითხრა რომ მე კიდე მექნება სურვილი ამის გაკეთების რაღაცა მეეჭვება, მაგრამ რთულია რა, ან ამას რაღაც სხვა სპეციფიკა უნდა. ყოველ შემთხვევაში დღეს არ ვიცი, ნუ ალბათ სპექტაკლი არ ვიცი, შედგა ხო, არ ვიცი რომ აყურებელი ეგრე მაგზნობინებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ურთულესი. საერთოდ გარეთ რეთყობა ძართულია. რაღაცა სხვა პირობითობა აქვს და ძალიან საინტერესოა. იმიტომ რომ ეს მთელი ეს ცალკე სკოლა. რაღაცა ბევრს სწავლობ. ნუ ეს ერთი სპექტაკლი მაინც არ დამავიწყდა სიკვდილის მერეც მე მახსოვრობ და დღევანდელი სპექტაკლი. სახიობი თავის განუყრელ დეკორაციებთან ანა კალატოზიშვილის სოჩინებთან ერთად თამაშობდა. სუხალ ღამით მრგვალბახში პატარა უფლისწულის ძეგლთან მაყურებელი, დიდები და ბავშვები ექსპრომტად მოვიდნენ. ერთი მსახიობის თეატრის სპექტაკლი შედგა. შენ ხომ არ შეჯამა ბატკანმა ყვავილი? მიხვდები როგორ შეიცვლება ყველა დიდები. ვერასოდეს ვერ მიხვდებიან რა მნიშვნელოვანია ეს. მე დავხატე იქ სურათი რომ თქვენ დაიმახსოვროთ პეიზაჟი, რომელიც მე ჩემთვის ყველაზე ლამაზი პეიზაჟია ქვეყნად. პატარა უფლისწული აქ ამ ადგილას მოვიდა დედამიწაზე და აქიდანვე გაუჩინარდა. თუ აფრიკის ამ უდაბნოში მოგზაურე, ალბათ იცნობთ ამ ადგილს და მაშინ გემუდარებით მოიჩქარებით შეჩერდით ერთხანს იმ ვარსკვლავის ქვეშ და ბიჭუნა თუ დაინახეთ, რომელიც იცინი შეკითხვაზე პასუხს არ იძლევა და ოქროსფერი ქმა აქვს, არ დაგავიცი. შემათხობინეთ, რომ ის დაბრუნდა